Avariuli mravalbiniani sahlebis shanatsulebis programis pirveli proekti dasrulda pirdapir eterši urtavdghonis ziebas. Dvemši dobisa, moge sanmebit, megobrebo. Pirolikši madloba qelas dges ak shekrebistvis, moslistvis. Zalian mnishnolovani dgia, im tvalsazrisit rom dges davamtavret zalian magari proekti. Tken itsit rom tbilisi gvaqs problemebi avariuli sakhlebis tvalsazrisit, es aris ert-erti seriozuli gamoqveva. 10000-de shenoba nagebobba gvaqs. Romelsaț aqs svadasva kategoriebi avariulobis miniçebuli 2017 წელს როდესაც პირველად მენდო თბილისის მოსახლეობა და ამირჩია როგორც ქალაქის მერად რა თქმა უნდა ბევრი პრობლემა დაგვხვდა ქალაქში და ფაქტურად ყველა მიმართულებით დაიწყეთ მუშაობა ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა იყო ზუსტად ავარიული სახლები Როგორც საუბრის დასაწყისში აღვნიშნე, 10000-მდე შენობა ნაგებობა გვაქვს დედაქალაქში, რომელიც არის ავარიული. Ჩვენ მქონდა მანამდე პროგრამა, რომელიც ითვალისწინებდა მხოლოდ და მხოლოდ ავარიული სახლების გამაგრებით სამუშაოების ჩატარებას, თუმცა პროცესში გამოიკვეთა, რომ გარკვეული წლების შემდეგ ისევ პრობლემა დგებოდა და აღნიშნული სახლები ისევ ავარიული ხდებოდა. Ამიტომ მოგვიწია მუშაობა და საზოგადოებას წარუდგინეთ პროგრამა რომელიც გვაძლევს იმის შესაძლებლობას რომ მოვახდინოთ ავარიული სახლების არაგამაგრება არამედ ჩანაცვლება ავაშენოთ ახალი თანამედროვე საცხოვრებელი სახლები და ეს არის პირველი პროექტი სამგორის რაიონში რომელიც განვახორციელეთ აქ იდგა 4-სართულიანი Avariuli shenoba nagebobar, romelit sacxovreblad iqo uargisi, tsarmoadgenda udides problemas ak mtsxovrebi 36 ojakhistvis da am adamianebis chartulobit, mati tanamonatsileobit, chven miwaghtsiet shetankhmebas, rom mogvekhdina aghnishnuli shenobis demontaji da dges khedavt 4-sartuliani avariuli sakhlis natslad ashenebulia akhali 10-სართულიანი ქართული არქიტექტურის მქონე შენობა ნაგებობა. Მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ თქვენ აქ მცხოვრებ ადამიანებს პირველ რიგში იმიტომ რომ გვენდეთ და ჩვენს რა თქმა უნდა გავამართლეთ თქვენი ნდობა და მე უერთდები თქვენ სიხარულს მეც მიხარია რომ პირველი პროექტი დამთავრებულია და ეს იყო როგორც იტყვიან ლოკომოტივი აღნიშნული პროგრამის და მას შემდეგ უკვე ბევრი корпуსი ჩაერთო აღნიშნულ პროგრამაში, ჩანაცვლების პროგრამაში, რაც ძალიან მაგარია. დღეს უკვე პროექტები სხვადასხვა ეტაპზე არის, არის მშენებლობის ნებართვის აღების ეტაპები, არის უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები, რომელიც მალე უნდა დამთავრდეს და რა თქმა უნდა, ეს პროცესი მოგვცემს იმის შესაძლებლობას, რომ ეტაპობრივად მოხდეს ასეთი საცხოვრებელი სახლების ჩანაცვლება, რომელიც ავარიულია, პრობლემურია და საფრთხეს წარმოადგენს საცხოვრებლად. Ამ 36 ბინიდან დღეს ჩვენ 25 ოჯახს გადავცემთ, უკვე გარემონტებულ, მოწესრიგებულს და მომდევნო ერთი თვის განმავლობაში დანარჩენი ოჯახებიც უკვე მიიღებენ თავიანთ საცხოვრებელს ყველანაირი რემონტით, მოწესრიგებული, განახლებული და გილოცავთ, გილოცავთ ყველას. Მე მინდა ასევე სამშენებლო კომპანია BK Constructions მადლობა გადაუხადოთ თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენდა კომპანიების მოძიება. Ჩვენ არაერთხელ გამოვაცხადეთ ტენდერი აღნიშნულ პროექტებთან დაკავშირებით, თუმცა ასეთ სამუშაოებში, რა თქმა უნდა, შედარებით ნაკლებია ბიზნეს ინტერესი, იმიტომ რომ ეს არის სუფთა სოციალური პროექტები და აღნიშნულ კომპანიას მინდა მადლობა გადაუხადოთ თანამშრომლობისთვის. Მადლობა ასევე იმისთვის, რომ ვადებზე ადრე იქნა სამუშაოები შესრულებული.
როგორც გითხარით, მომდენო ერთი თვის განმავლობაში ყველა სარემონტო სამუშაოები თითოეულ ბინაში იქნება დამთავრებული და მინდა მადლობა უთხრა აღნიშნულ კომპანიას და ახლა მინდა მოვიწვიო მისი დამფუძნებელი ბატონი შოთა ბერეკაშვილი. Მოგესალმებით, მეგობრებო. Პირველ რიგში ძალიან ბედნიერი ვარ. ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩვენ შევძელით და ასეთი მნიშვნელოვანი პროექტი შევასრულეთ იმ 36 ოჯახისთვის, რომლებიც ცხოვრობდნენ ავარიულ კორპუსში და შევძელით მათთვის თანამედროვე ახალი ქართული არქიტექტურით შექმნილი საცხოვრებელი სახლი შეგვექვნა. Da, მინდა პირველ რიგში თქვენ მოგიხადოთ მადლობა იმ ნდობისთვის, რომელიც თქვენ გამოხატეთ ქალაქ პირველ რიგში ქალაქ თბილისის მერიის მიმართ, შემდეგ გამოხატეთ ჩვენი კომპანიის მიმართ. Მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ ჩვენი კომპანიას 20-ზე მეტი პროექტი აქვს მშენებლობაში, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ეს პროექტი ჩვენთვის იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ საქმე ეხებოდა სოციალურ პასუხისმგებლობას, რომელიც გაგვაჩნდა თქვენს მიმართ და აი მინდა აღვნიშნო, რომ როგორც თქვენ გიხარიათ, სწორედ ასე ვიხარია მე დღევანდელი დღე და დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა შოთა. რა თქმა უნდა, ამ პროექტის ფარგლებში მთლიანად მოწესრიგდა კომუნიკაციები, მოწესრიგდა ეზო, ხედავთ როგორი სასიამოვნო გარემოა და მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება რა თქმა უნდა საჩვენებელი ყველასთვის, თუ როგორია ჩვენი დამოკიდებულება ქალაქის მიმართ, როგორია ჩვენი დამოკიდებულება თბილისელების მიმართ. მე ბევრჯერ მითქვამს და ახლაც გავიმეორებ, რომ ჩვენ არცერთ ჩვენს მოქალაქეს არ დავტოვებთ პრობლემების პირისპირ. ცხადია, ბევრია ისეთი საცხოვრებელი კორპუსი, რომელსაც აქვს ანალოგიური პრობლემები, მაგრამ ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ გვერდში დაუდგეთ იმ ოჯახებს, იმ ადამიანებს, რომ აი ასეთი ლამაზი, მაგარი პროექტები იქნეს განხორციელებული. ახლა მინდა თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელს ვთხოვო. ჩვენ უკვე დავიწყებთ გამოცხადებას და თითეულ ოჯახს უკვე ინდივიდუალურად გამოგაცხადებთ და გადმოგცემთ თქვენს თქვენი საცხოვრებელი სახლების გასაღებს. კიდევ ერთხელ გილოცავთ, წარმატებები მინდა გისურვოთ თითეულ თქვენგანს. ცეზარ შერვაშიძე, თხოვთ გამორძანდეთ. წარმოგდგენია. ქალბატონი ინგა ფუხაევა. დარეჯან შენგელია. სვეტლა არაქელიანი. ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამის პირველი პროექტი დასრულებულია, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ღონისძიებიდან.